2011 წლის საკონსტიტუციო ცვლილებებით, რომელიც ძალაში 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ შევიდა, საქართველოს პარლამენტის ადგილსამყოფელად მხოლოდ ქუთაისი განისაზღვრა. ამავე პერიოდში ქუთაისი იყო ქალაქი, სადაც მოსახლეობის დიდმა უმრავლესობამ უკეთესი მომავლის ირწმუნა. აქ გაჩნდა გონივრული ამბიციები იმის შესახებ, რომ ქუთაისი შეიძლებოდა გამხდარიყო პოლიტიკური ცენტრი და მეორე დედაქალაქი, სადაც არაერთი მსხვილი ინვესტორი ისურვებდა კაპიტალის დაბანდებას, სადაც ინვესტორები გრძელვადიან ეკონომიკურ გეგმებს დასახავდნენ, რაც ჯერ ქალაქს, შემდეგ კი ქვეყანას ეკონომიკურ კეთილდღეობას მოუტანდა. მოლოდინები ახალმა რეალობა მას შემდეგ შეცვალა, როდესაც ხელისუფლების გადაწყვეტილებით მრავალ მილიონიანმა შენობამ ფუნქცია დაკარგა. პროფესორი ომარ ზივზივაძე უახლოეს წარსულს იხსენებს და საუბრობს პირებზე, რომელთა ნებამაც ქუთაისისთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი სტატუსის დაკარგვა განაპირობა. მისივე თქმით, საპარლამენტო სტატუს ქალაქის სხვადასხვა მიმართულებით განვითარებისთვის ალტერნატივა არ აქვს. როდესაც ჩვენ საუბრობთ პარლამენტის თბილისში დაბრუნებაზე, ვლაპარაკობთ ზოგადი ფრაზებით, რაც არასწორია. მის ავტორები იყვნენ ბატონი ხმალაძე, კონსტიტუციონალისტი, შემდეგ ქუცნაშვილი, შემდეგ უსუფაშვილმა, რომელმაც ლომის წილი შეასრულა და დაარწმუნენ ბატონო ბიძინა, რომ თბილისში უნდა ყოფილიყო ეს პარლამენტი ისევ დაბრუნებული. ამაში ჩაერთო შემდეგ კობახიძე, რომელიც წინაარჩევნებზე გვეუბნებოდა ჩვენ, რომ ნუ გეშინიათ პარლამენტი ქუთაისიდან არცად არ წავა, სინამდვილეში წავიდა. მათ შემოგთავაზენ ახალი უნივერსიტეტის საერთაშორისო. მივესალმები, ეს ორი რამ ერთმანეთს ხელს არ უშლიდა აბსოლუტურად. ქუთაისი ჭირდება რაღაც ძალიან დიდი ძრა, რომ ის დაიძრეს აი ამ სიტუაციიდან, რომელშიდაც ახლა ის არის. აი ეს პარლამენტი იყო ძალიან დიდი გამოსავალი. მაშინ, როდესაც ვსაუბრობთ დეცენტრალიზაციის მნიშვნელობაზე, ამ შემთხვევაში პარლამენტი იყოს სწორედ თანაბარი განვითარების შესაძლებლობა ქუთაისისა და დასავლეთისთვის. ასეთია თემაზე კომენტირებისას მოძრაობა დატოვე პარლამენტი ქუთაისში ერთ-ერთი აქტიური წევრის, ქეთი ბერძენიშვილის პოზიცია. პარლამენტი ქუთაისისთვის ძალიან ბევრჯერ გითხავს, რას ნიშნავდა. ეს იყო პირველ რიგში ძალიან უფრო მეტი ინვესტიცია, უფრო მეტი სამუშაო ადგილი, ადამიანების ადგილზე დაკავება და დღეს ვიცით, რომ ქუთაისი ერთ-ერთი მზარდი არის სწორედ მიგრაციით. ბატონი ღარიბაშვილის ის განცხადება, რომ ეს შენობა არ უნდა იყოს ქუთაისში და უნდა იყოს თბილისში, შენობაზე აქ არ არის საუბარი. აქ არის საუბარი ინსტიტუციაზე და ის შენობაც, რომელიც არის და მართლა მსოფლიოში ერთ-ერთი გამორჩეული თავისი სილამაზით და ნაგებობით შენობა, ნადგურდება და პარტახდება. თუ ჩვენ ზოგადად ადამიანები შევეჩვევით იმას, რომ ამხელა ქონება ასე შეიძლება განიავდეს, მაშინ აღმშენებლობას აზრი ეკარგება. ქუთაისში პრემიერის ბოლო ვიზიტისას გაკეთებულ განცხადებას ეხმაურება სამოქალაქო აქტივისტი ხვიჩა ვაშაყმაძე. მისივე თქმით, ხელისუფლებამ 2017 წელს მიღებული გადაწყვეტილებით ქუთაის განვითარების ყველაზე რეალური შესაძლებლობა წაართვა. მე ხელისუფლების მაღალ ჩინოსნებს დედაქალაქში ვურჩევდი, რომ ჩამოგრძადდნენ ქუთაისში, იცხოვრონ აქ ცოტა ხანი და უფრო შეიგრძნობენ, თუ რა დაკარგა ამ ქალაქმა იმ სტატუსით, რომელიც მას ესე წაართვეს და გამოგლიტეს ხელიდან. პარლამენტის აქ ყოფნა იყო ქალაქისათვის და მთლიანად რეგიონისათვის ეს ხსნის ერთადერთი საშუალება და ძალიან ცუდია, რომ პრემიერი და სხვები ესე ვერ ამჩნევენ, თუ რა ჭირდება რეგიონს და ჩვენ არ დაგვინახავთ მათი ახირება, რამე რომელიც ამ ქალაქს იკეთეს მოუტანდა. თუკი პარლამენტის გამოტანა აქ ახირება იყო, მათ დაგვენახონ რა გააკეთენ იმისთვის, რომ ქუთაისი რეგიონი მთლიანად იმერეთი გამვითარდეს. და ბუნებრივია, სადაც არის მოძრაობა, ხო იქ არის განვითარება და ხელისუფლებამ ამ განვითარების შანსი წაართვა სწორედ ქუთაისს. რა მისცა პარლამენტმა ქუთაისს და შესაბამისად რა დაკარგა ქალაქმა პარლამენტო სტატუსის ჩამორთმევასთან ერთად? დასმულ შეკითხვაზე პროფესორ ომარ ზივზივაძის პასუხი ასეთია. მე ძალიან მიყვარს იმ ხალხის, რომელიც ამბობს, რომ ქუთაისში იყო პარლამენტი და რა მიცა პარლამენტმა ქუთაისს. ქუთაისს იმ პერიოდის განმავლობაში ერთი წამითაც არ უფუნქციონირებია პარლამენტს. ეს იყო ადგილსამყოფელი პარლამენტის, აქ არ მეუღიათ არცერთი დელეგაცია, აქ არ ჩამოსულა არავინ ევროპული ორგანიზაციებიდან. ერთ სიტყვით, ყველაფერი თბილისში მიმდიოდა და სინამდვილეში მუშაობა. პარასკევს გამოიხურავდნენ პარლამენტის კარებს
და ბოდიში და პოლისტილოს ქვეშ ამოდებდნენ გასაღებს და დატოვებდნენ ვინ ჩამოვიდოდა შემდეგ გააღებდა იქ და ეს იყო პარლამენტის ფუნქცია ამიტომ რა შედეგს ველოდე ჩვენ ამით პოზიციათა მრავალფეროვნებაში რა ბედი ეწევა შენობას რომლის მშენებლობა ბიუჯეტს 330 მილიონი ლარი დაუჯდა ამ დრომდე გაურკვეველია ერთი კი ფაქტია რომ ყოფილმა საკანონმდებლო ორგანომ ქუთაისში არსებული უფუნქციოდ დარჩენილი შენობების რიცხვი კიდევ ერთი გაზარდა.